ცვლილებები და გადაადგილებებია ქართულ ოცნებაშიც საპარლამენტო მანდატები აღარ აქვთ ირაკლი კოვზანაძეს, ვლადიმერ ჩაჩიბაიას, გიორგი ხელაშვილსა და ნინო იობაშვილს. ოთხივე დეპუტატმა თავის დროზე ხალხის ძალის მიერ ინიცირებულ კანონპროექტს მხარი არ დაუჭირა, ამიტომ ოპოზიცია მათთვის სადეპუტატო უფლებამოსილების შეწყვეტას სწორედ უცხოური გავლენის აგენტებზე მომზადებულ კანონთან დაკავშირებულ განსხვავებულ აზრს უკავშირებს და დარწმუნებულია, რომ მმართველი გუნდის მხრიდან თითოეული მათგანი ზეწოლის მსხვერპლია. კანონპროექტისთვის ხმა არ მიუცია დავით სერგენკოსაც, რომელმაც მალევე თქვა, რომ პოლიტიკიდან წასვლის სურვილი ჰქონდა. საპარლამენტო უმრავლესობაში განმარტავა, რომ მმართველი პარტიის ერთ-ერთი ყველაზე სტაჟიანი წევრი ამ მომენტისთვის ისევ პარლამენტში რჩება, თუმცა ფაქტია, რომ სერგენკო საკანონმდებლო ორგანოში ამ დრომდე არ გამოჩენილა. 70 მოხდა ნული წინააღმდეგი დადგენილება მიღებულია. პლენარულ სხდომაზე მიღებული გადაწყვეტილებით დღეს უმრავლესობის ფლიგელში 5 სკამი დროებით დაცარიელდა. გიორგი ამილახვარმა საკანონმდებლო ორგანოდან აღმასრულებელ ხელისუფლებაში გადაინაცვლა. თავრობის ადმინისტრაციაში ოღონდ პრემიერ-მინისტრის მრჩევლების რანგში გააგრძელებენ მუშაობას ვლადიმერ ჩაჩიბაია და ნინო იობაშვილი. გიორგი ხელაშვილი კი პარლამენტის თავმჯდომარის მრჩეველი იქნება. ერთადერთი დეპუტატი, რომლის მანდატის დატოვების საფუძველი არა ადმინისტრაციულ თანამდებობაზე დანიშნა, არამედ პირადი განცხადება გახდა ირაკლი კოვზანაძეა. კოლეგების გადაწყვეტილება ზეწოლის შედეგად მიიჩნიეს და შესაბამისად მხარი არ დაუჭირეს ოპოზიციონერმა დეპუტატებმა. გიორგი ამილახვართან დაკავშირებული გადაწყვეტილება გასაგებია და ცხადია, ხმას მივცემთ მის უფლებამოსილების შეწყვეტას. დანარჩენი კოლეგების ვერ პარლამენტის დატოვება და იმავდროულად თანაშემწეებად გადასვლის საკითხი არის გაუგებარი, ამიტომ ამ გაუგებრობაში მონაწილეობას ვერ მივიღებთ კენჭისყრაში. ძალიან სამწუხარო რეალობა შექმნით თქვენ ისევ და ისევ თავისუფალი მანდატის წართმევასთან მიმართებაში, თუმცა ჩემი პატივისცემა მინდა დავაფიქსირო კიდევ ერთხელ, რამდენადაც მათ არ გამოიყენეს წვარე ღილაკი იმ კანონზე, რომელიც ქვეყნის საგარეო ვექტორის წინააღმდეგ იყო მიმართული. მადლობა. მადლობ თავისუფალ მანდატს, რაც შეეხება ქალბატონ თეონად, თქვენ როცა დაასახელებთ იმ ხალხს, რომელიც თქვენზე ახდენდა ზეწოლას, რომ ხმარი არ დაგეჭირათ ომბუდსმენისთვის, მერე ილაპარაკეთ თავისუფალ მანდატს. ქართული ოცნების 5 დეპუტატისთვის პარლამენტის წევრის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის საკითხზე ოპოზიციის დამოკიდებულება ცალსახაა. მათი შეფასებით მმართველი გუნდი უმრავლესობის იმ აწუკვა ყოფილ წევრებს სჯის, რომლებმაც აგენტების შესახებ კანონპროექტს მხარი არ დაუჭირეს. ოპოზიციაში დარწმუნებულები არიან, რომ ყოფილ კოლეგებს ამ გადაწყვეტილების მიღება უბრალო დაიცულეს. მსგავსი პრეცედენტი, რომ მოქმედი არა მხოლოდ პარლამენტის წევრი, არამედ კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე გადადიოდეს პარლამენტში რიგით მრჩევლად, მე მგონი საქართველოს პარლამენტის ისტორიას არ ახსოვს, არიან უბრალოდ ყველა რიგითი შემსრულებლები მითითებების და ამითითებას თუ ვერ ასრულებენ, მათ სამაგალითოდ სჯია. ჩემი აზრით, ქართული ოცნება საკუთარ დეპუტატებთანაც უსამართლოდ იქცევა. ეს დეპუტატები მართლები აღმოჩნდნენ და უმრავლესობას მოუწია მათ აზრზე გადმოსვლა. აქედან გამომდინარე, ისჯება ის, ვინც მართალი იყო. და ჩვეულებრივად ხდება იმ ხალხის ცხოვრების გაგრძელება, რომლებიც ყვანი იყო. მე მგონი, იმდენად უსამართლო წესრიგია, რომ საბოლოო ჯამში ეს კოლიზიას გამოიწვევს, ეროზიას პროსტორად გამოიწვევს ქართული ოცნების. ეს იყო ზნეობრივი არჩევნები და ადამიანებმა, ვინც ხელი არ დააჭირეს, სწორი გადაწყვეტილება მიიღეს. მაგრამ სამწუხაროდ მე რა მოვლენების განვითარდა, უკვე ამან გადაუსვა ყველაფერს ხაზი. პარლამენტს ტოვებდა თავად თანაშემწეთ, მიდიხარ, სასაცილოა, ამიტომ მიდიხარ წადი და თუ არ და თუ რაღაც გაბედე, მაშინ იყავი ბოლომდე გაბედული. ქართულ ოცნებაში ოპოზიციის ვერსიებს შეთქმულების თეორიის ნაწილად მიიჩნევენ და ამბობენ, რომ გუნდში არსებული აზრთა სხვადასხვაობა დაპირისპირებამდე არასდროს მისულა. რაც შეეხება უმრავლესობის კიდევ ერთ დეპუტატს დავით სერგენკოს, რომელმაც კანონს მხარი არ დაუჭირა და მას შემდეგ საკანონმდებლო ორგანოში არ გამოჩენილა, მართლ პარტიაში ამბობენ, რომ ის პარლამენტში რჩება. ბატონ დავითს, რაც შეეხება, იგი ჩვეულებრივად გააგზავნეს ჩემი ინფორმაციით საპარლამენტო საქმიანობას. ამ მასთან მიმართებაში ახალი არაფერი ხდება. ყოველი გადაწყვეტილება, რომელიც საკადრო საკითხებს უკავშირდება, რა თქმა უნდა, არის პირველ რიგში თვითონ ამ პარლამენტის წევრების მხრიდან გამომდინარე პოზიციებიდან, ხო? ანუ გუნდი, ქართული ოცნება არ არის ის გუნდი, რომელიც თავის გუნდის წევრებს რაღაც კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღებას აიძულებს. საკითხის დრამატიზირებას მოშევეცდებით, მაგრამ არის ხოლმე ხანდახან მომენტები, როდესაც გარკვეული ვითარებიდან გამომდინარე არ ხდება ხოლმე შესაძლებელი, ან შეიძლება მათთვის კომფორტული
ვთქვათ, იმ ვითარებაში მუშაობის გაგრძელება, სადაც მუშაობდე. ყველა დეპუტატი, რომელსაც დღეს უფლებამოსილება შეუწყდა მეათე მოწვევის პარლამენტში პარტიული სიით მოხდა. შესაბამისად, ქართულ ოცნებას მათი ჩანაცვლება შეუძლია. პროცედურულად ადგილმონაცვლე პარტიულ სიაში თანმიმდევრობით მომდევნო ხდება. იმ შემთხვევაში, თუ ის დეპუტატის მანდატზე უარს არ იტყვის და ადგილს თავის შემდგომს არ დაუთმობს.